მოგესალმებით. და მაშინ მინდა მოგივლოცოთ, რადგან თუ უკვე ამ ნაბიჯამდე მოხვედით, ეს უკვე ნიშნავს, რომ გსურთ. თქვენი ცხოვრების შეცვლა გსურთ მისი გაცილებით უკეთესად გაკეთება. და სწორედ ამით გილოცავთ, რადგან იპოვეთ ის, რასაც შესაძლოა უკვე ძალიან დიდი ხანია ეძებდით. და თუ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურებთ, ამას გაიგებთ და თქვენი ცხოვრება შეიცვლება. სამუდამოდ უკეთესობისკენ. დღეს წარმოგიდგენთ კომპანიას, რომელიც მოგცემთ შესაძლებლობას, რომ ინტერნეტში ნამდვილად მარტივად და ადვილად გამოიმუშაოთ ნებისმიერი თანხა, რაც გსურთ. წარმოგიდგენთ კომპანიას Olni. ყოველთვის, შენთან ახლოს, რაც ნიშნავს ყოველთვის შენს გვერდით. ეს პრეზენტაცია შეიძლება დაიყოს სამ ძირითად ნაწილად. პირველ ნაწილში მოგიყვებით თავად კომპანიაზე. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან უნდა გესმოდეთ, რომ ახლა სერიოზულ ნამდვილ კომპანიაში მოხვდით. და სწორედ ამიტომ ყველაფერი დანარჩენი, რაც ამას მოხვება, მაშინვე მიიღებს აზრს, თუ გაიგებთ, რომ ეს ნამდვილი კომპანიაა. მოგცემთ მკაფიო, უტყუარ არგუმენტებს და ფაქტებს. მტკიცებულებებს იმისა, რომ ჩვენ ნამდვილი კომპანია ვართ და არა რაიმე ფინანსური პირამიდა. ალბათ ამაზე ჩვენი პრეზენტაციის დიდ ნაწილს დავუთმობ, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. და ეს ასპექტი ძალიან მკაფიოდ უნდა გაიგოთ. მეორე ნაწილში მოგიყვებით, როგორ იშოვით აქტიურად. და მესამე ნაწილში, როგორ იშოვით პასიურად. თუმცა აქტიური შემოსავალიც უკვე პასიურ შემოსავალად გადავაქციეთ თქვენთვის. ეს რეალურად ინტერნეტში ჯერ არ არსებობს ის, რასაც ახლა მოისმენთ. და მეოთხე ნაწილში ძალიან მოკლედ მოგიყვებით ჩვენს მომავალ პროდუქტებზე, რომლებსაც ვაპირებთ გამოშვებას. მაგრამ ამ პრეზენტაციაზე ვისაუბრებ მხოლოდ იმ პროდუქტებზე, რომლებიც უკვე არსებობს, რომლებიც ახლა ზუსტად მუშაობენ და რომლებიც მიგიყვანენ ფინანსურ დამოუკიდებლობამდე. უკვე ახლა ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელიც ყველამ უნდა გავიგოთ. რით განსხვავდებით ფინანსური პირამიდისგან? ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. პირველი, ჩვენ ვართ ლეგალური კომპანია ოფიციალური რეგისტრაციით. აქ გაჩვენებთ, ჩვენ რეგისტრირებული ვართ საქართველოში 2022 წლის 24 მაისს. და ასევე რეგისტრირებული ვართ ამერიკაში უკვე 2024 წლის 31 მარტს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რადგან ფინანსური პირამიდები ძალიან იშვიათად რეგისტრირდებიან, თითქმის არასდროს არ რეგისტრირდებიან. იმიტომ რომ პირველ რიგში მათ ეს არ არის საჭირო. იმიტომ რომ თუ რეგისტრირდები, შენ აწვდის სრულ ინფორმაციას შენს შესახებ და შესაბამისად შენ ადვილად იპოვიან ნებისმიერი ორგანოები. ამიტომ ფინანსური პირამიდები ამას არ აკეთებენ. ეს არის პირველი ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება და საერთოდ 100%-იანი. დამტკიცება, რომ ჩვენ არ ვართ ფინანსური პირამიდა, არის ის, რომ ჩვენ მივიღეთ ამერიკული ბანკის Mercury Acquiring-ი. Acquiring-ი ეს ნიშნავს, რომ ჩვენს ვებგვერდზე არის გადახდა საბანკო ბარათებით ბანკები. მე ვფიქრობ, თქვენ იცით, რომ ისინი არ მუშაობენ ფინანსურ პირამიდებთან. პირველ რიგში, ეს თავად ბანკებისთვის არახელსაყრელია. ეს მათ რეპუტაციას ძალიან ძლიერად დააზარალებს. მაგრამ მეორეც, თავად პირამიდები არ ჩქარობენ ბანკებში Acquiring-ის მიღებას, რადგან პირამიდებისთვის ეს არახელსაყრელია. როდესაც გაქვს Acquiring-ი, ყველა შენი ტრანზაქცია კომპანიაში ფულის მოძრაობა ისინი ყველასთვის ხილულია, მათ შორის სამართალდამცავი ორგანოებისთვის. და ამიტომ პირამიდებისთვის ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რადგან პირამიდას არ უნდა ჰქონდეს მიმღები, თორემ ეს მიმღები შემდეგ ციხეში აღმოჩნდება. ჩვენთან კი ყველაფერი კაფიოა, ყველაფერი თეთრია. ანუ ჩვენ არ ვიმალებით, არავინ არ გვყავს, ამიტომ გვაქვს ამერიკული ბანკის Mercury-ის მხარდაჭერა. და შესაბამისად შეგიძლიათ შვიდად გადაიხადოთ თქვენი საბანკო ბარათებით. და ეს 100%-იანი მტკიცებულებაა, რომ ჩვენ არ ვართ ფინანსური პირამიდა. მესამე არის ღია ხელმძღვანელობა. ამაზე კიდევ ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით, მაგრამ პრაქტიკულად ეს ჩემზეა, რადგან მე ვარ ამ კომპანიის დამფუძნებელი, ახლა აქ არ წარვადგენ თავს. მე წარვადგენ თავს ცოტა მოგვიანებით. იქ იქნება სლაიდი, რომელიც სწორედ ჩემზეა. 4. ის, რომ ჩვენ გვაქვს აბონენტური გადასახადი. ეს ძალიან მცირე სასაცილო აბონენტური გადასახადია, მაგრამ თავად აბონენტური გადასახადის არსი უკვე ამბობს, რომ კომპანია მოვიდა სამუდამოდ პირამიდებს ასეთი რამ არ აქვთ. ანუ ისინი მოდიან ძალიან მოკლე დროით.
მათ არ აქვთ აზრი ყოველთვიურად ფულის შესახებ. ისინი ძირითად თანხას ერთდროულად იღებენ და ეს არის ყველაფერი, ხოლო ჩვენთან აბსოლუტურად სხვა სიტუაციაა. მეხუთე ის, რომ ჩვენ ბაზარზე უკვე 2022 წლის მაისიდან ვართ, ანუ ჩვენ გუშინ არ დავიბადეთ. შესაბამისად, ჩვენ უკვე საკმაოდ დიდი ხანია ონლაინში ვმუშაობთ, რაც ასევე პლუსია. რადგან რაც უფრო დიდ ხანს მუშაობთ ონლაინში, მით უფრო იზრდება კომპანიის მნიშვნელობა ქსელში. მოდით ვისაუბროთ ღია ხელმძღვანელობაზე, ანუ მე ვარ ვახტანგ სუფრამაძე. როგორც ხედავთ სლაიდზე, კომპანიის პრეზიდენტი, ის არის პროექტის იდეოლოგი. სხვადასხვა ჯილდოს მფლობელი სფეროში თვლილისთვის. ასევე ჩვენ გვქმნით მსოფლიოში პირველ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას ინტერნეტში, ექსპერტი ეს სფეროში. რადგან ძალიან დიდი ხანი მუშაობდი საბანკო სფეროში, ასევე ვარ პროგრამისტი და ვაპროგრამებდი ბანკომატების ტერმინალებს, მთელ საბანკო მომსახურების სისტემას. მე გადმომცეს ჭივდო საერთაშორისო ბიზნესისა და ინვესტიციების ფორუმზე, რომელიც გაიმართა კანში. და იქ მივიღე ჯილდო ამ საუკუნის ყველაზე გაბედული იდეისთვის ეს სფეროში. ეს სწორედ იმ კონგრესზე ვართ, სადაც შეიკრიბნენ ყველა ბიზნესმენი და ინვესტორი. უფრო მეტიც ჩვენი კომპანიის შესახებ თითქმის ყველა ევროპული მედია წერდა, როგორიცაა Forbes United, Manhattan Herald, Hollywood Magazine და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი, თითქმის ყველა. დიდი მედია საშუალებები ჩვენზე წერდნენ. კომპანიას ახლა 4000-ზე მეტი პარტნიორი ჰყავს და ოფიციალური ოფისი საქართველოში, რადგან მეც საქართველოში ვიმყოფები. იქ მქონდა გამოსვლა კანში, შემდეგ იყო გამოსვლა მონაკოში, ასევე იქაც დამაჯილდოვეს პრიზებით. ეს იყო 2023 წელს. ეს არის კომპანიის მოკლე აღწერა აქ. თავარი აზრი და თავარი ამოცანა არის ის, რომ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ სერიოზული კომპანია ვართ. რადგან ამაზე უკვე დამოკიდებულია ყველაფერი დანარჩენი, ანუ თუ არ იქნება ნდობა კომპანიის მიმართ, არ აქვს აზრი ჩვენთან ურთიერთობის გაგრძელებას, ანუ ეს არის მთავარი მომენტი. და თქვენც უნდა გესმოდეთ, რატომ არ ვართ ფინანსური პირამიდა და რატომ შეიძლება ჩვენთან ურთიერთობა. დიახ, ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, 2022 წელს ჩვენ დავრჩით, რაც ძალიან მაგარია. ჩვენ გვაქვს რეკლამა, ჩვენ ოფიციალურად ყველაფერი რეგისტრაციით, რას ამბობს ეს. ეს არის 100%-იანი გარანტია, რომ ჩვენ არ ვართ ფინანსური პირამიდა და ეს უკიდურესად მნიშვნელოვანია. რადგან როდესაც ახლა ვისაუბრებთ იმაზე, როგორ იშოვით ფულს, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ აქ შეგიძლიათ მშვიდად იშოვოთ და არ ინერვიულად, რომ კომპანია გაქრება, წავა და ასე შემდეგ. მოდით, ვისაუბროთ ბიზნესზე. როგორ შეძლებთ აქ ფულის შოვნას? როგორ შეძლებთ აქ თქვენი ბიზნესის შექმნას და გახდებით სრულად ფინანსურად დამოუკიდებელი ადამიანი? ყველაფერი ძალიან მარტივია. როგორც უკვე ვთქვი ადრე, კომპანიას აქვს აბონენტური გადასახადი. აბონენტური გადასახადი მხოლოდ $10-ია, ანუ $10 თქვენ მიიღებთ სრულად მზა ბიზნესს, რომელიც მოგცემთ შემოსავალს მთელი ცხოვრების განმავლობაში. ყოველთვის. და კიდევ უფრო მეტიც ის გადადის თქვენ შვილებზე, რადგან ჩვენ გვაქვს კომპანიის მემკვიდრეობის ოფცია, სადაც შეგიძლიათ ჩაწეროთ თქვენი მემკვიდრე და ის მიიღებს ყველა თქვენს პრივილეგიას, ყველა თქვენს მიღწევას. ამ $10-დან, რომელსაც იხდით, 7 ნაწილდება პარტნიორებს შორის 7 დონის სიღრმეზე და 3 მიდის კომპანიაში განვითარებისთვის. რატომ აქ გავჩერდი? იმიტომ, რომ $3 ყოველთვის მიდის კომპანიაში, ანუ კომპანია ყოველთვის მოგებაშია. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავებაა ფინანსური პირამიდებისგან, რადგან ფინანსურ პირამიდებს ყოველთვის აქვთ სალარო ხარვეზი, ამიტომ ისინი სკამდებიან, ანუ ადრე თუ გვიან სალარო ხარვეზი ძალიან დიდდება და ისინი სკამდებიან. ჩვენ სალარო ხარვეზი საერთოდ არ გვაქვს, რადგან კომპანია ყოველთვის მოგებაშია, ანუ ნებისმიერი აბონენტური გადასახადიდან $3 მიდის კომპანიაში, 7 უკან ნაწილდება ხალხში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ეს ამტკიცებს, რომ ჩვენ არასდროს არ გავსკამდებით. მაგრამ ახლა ნახეთ, როგორ საინტერესოა. იმისთვის, რომ ამ სისტემით გამოიმუშაოთ, თქვენ მხოლოდ საჭიროა ან აქტიურად დაკავდეთ სტრუქტურის შექმნით და ამით შეძლებთ გამოიმუშაოთ. ან მისცეთ ამის გაკეთება ჩვენს ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც გააკეთებს აბსოლუტურად მთელ ამ საქმეს თქვენთვის. ანუ თქვენ არაფრის სწავლა არ გჭირდებათ არავის. არ გჭირდებათ სადმე დაძახება. თქვენ უბრალოდ იხდით კიდევ ხელოვნურ ინტელექტს
ეს დაახლოებით $20 ფარგლებშია. და ეს ხელოვნური ინტელექტი თვითონ მოიყვანს ხალხს თქვენ სტრუქტურაში. და ეს მოგცემთ დაახლოებით, სადღაც ერთ წელიწადში თქვენ უკვე გამოიმუშავებთ $1000-ზე მეტ თვეში. სინამდვილეში $30 ინვესტიციით თვეში, $10 აბონენტური გადასახადი და $20 ხელოვნური ინტელექტისთვის, რომელიც აგიშენებს სტრუქტურას. უფრო მეტიც, თქვენ სინამდვილეში სწორედ ამ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით მოხვედით, მან მიგიყვანათ იქ. შესაბამისად, იგივე გზით ის მოიყვანს სხვა ადამიანებს თქვენ სტრუქტურაში და თქვენ მშვიდად გამოიმუშავებთ არავის მოწვევის გარეშე, არაფრის სინამდვილეში, ზედმეტის გაკეთების გარეშე, არაფრის შესწავლის გარეშე, გამოიმუშავებთ თქვენს ფულს. და $1000 მხოლოდ დასაწყისია, ეს აბსოლუტური დასაწყისია. იქ იქნება შემდგომი და შემდგომი ზრდა იქ და $100,000-მდე. აი, როგორც უკვე ვთქვი, ფასი ასეთი შესანიშნავი რამისთვის. როგორიცაა ხელოვნური ინტელექტი, რომელიც თავად იმუშავებს თქვენთვის. 24 საათი 7 დღეში იმ დროს, როცა თქვენ გძინავთ, ისვენებთ, ბავშვებთან ერთად სეირნობთ, ხელოვნური ინტელექტი იმუშავებს თქვენთვის და მოიყვანს ადამიანებს თქვენ სტრუქტურაში. ეს მხოლოდ $20 ღირს თვეში, აქვე ვითვლით, რომ ეს პრინციპში სავალდებულო არ არის. ანუ აქ თქვენ თვითონ გადაწყვეტთ, გსურთ თუ არა მისი ჩართვა. ეს აბსოლუტურად თქვენი საქმეა. ანუ თუ თქვენ მაგალითად აქტიური ადამიანი ხართ, შეგიძლიათ თავად ააშენოთ თქვენი სტრუქტურა უპრობლემოდ. თავად ააშენეთ, გთხოვთ, გამოიმუშავეთ ფული, რამდენიც გსურთ. თუ გსურთ, რომ ეს თქვენთვის გააკეთოს, ხელოვნური ინტელექტი, აი ხელოვნური მუშაკები გთხოვთ. $20 თვეში და ისინი მთელ სამუშაოს თქვენთვის გააკეთებენ. კომპანიას მთლიანობაში შემოსავლის 17 სახეობა აქვს შემუშავებული. ახლა მათზე პრაქტიკულად საერთოდ არ ვისაუბრებ, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში პრეზენტაცია ძალიან ხანგრძლივი იქნება. ეს ყველაფერი გაიგებთ. შემდეგ ქვემოთ მოცემული ღილაკით, რომელიც იქნება მოცემული. თქვენ შეძლებთ კონსულტაციის, მიღებას და იქ უკვე დასვამთ ყველა კითხვას და ყველაფერს აგიხსნიან, მოგიყვებიან, გაჩვენებენ და ყველა ციფრს მოგცემენ ყველა. შემოსავლის სახეობაზე, რაც ჩვენს კომპანიაშია. ერთი შემოსავლის სახეობა მაინც. ამ ყველაფრიდან ერთს შევეხები, რადგან ის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მაგარია, ძალიან საინტერესოა. ისიც პასიურია. ეს, ვფიქრობ, შეიძლება ვიღაცამ უკვე გამოიწნო ინვესტიციები ფორექსში. ანუ ჩვენთვის სპეციალურად შექმნილია რობოტი, რომელიც ვაჭრობს ფორექსზე. და ეს რობოტი ნამდვილია, ანუ ნამდვილი ინვესტიციებია. ამიტომ უნებრივია ზღაპრულ პროცენტებს ნუელით. ანუ ის გაძლევთ ნამდვილი ნორმალური პროცენტებს. მაგრამ ნორმალური კი არა, თქვი პროცენტი, არამედ ძალიან მაგარი. ის გაძლევთ პროცენტებს, თუ შევადარებთ ნამდვილ კომპანიებს. რა თქმა უნდა, ფინანსურ პირამიდებთან შედარებით ეს სასაცილოა, რაც ის გაძლევთ, მაგრამ სამაგიეროდ ის ნამდვილად გაძლევთ და არა ის ზღაპრები, რასაც ფინანსური პირამიდები ვიყვებიან. საშუალოდ ეს რობოტი გაძლევთ დაახლოებით 5 თვეში. პლუს მინუს. თუ ჩვენ წელიწადში ავიღებთ საშუალოდ 5 თვეში, ეს რობოტი გაძლევთ. მაგრამ იმ გათვალისწინებით, რომ ის მაშინ რეინვესტში მიდის და რთული პროცენტი ჩართულია, ძლიური პროცენტი გამოდის 70-დან 80%-მდე წელიწადში. და ეს ძალიან მაგარი პროცენტია. თუ ჩვენ მაგალითად შევადარებთ ნორმალურ კომპანიებს, მაგალითად ბანკებს, რომლებიც გაძლევენ 7-8%-ს, შეიძლება 10% წელიწადში, ჩვენი 70%. ძალიან და ძალიან მაგრად გამოიყურება. უფრო მეტიც, ჩვენთან ინვესტიციებზე გარანტიაც არის. ანუ თუ უცებ რაღაც მოხდება საშინელი. და მაგალითად ევრო. თუ ის დაეცემათ ძლიერად ბოტი აიწევს ზევით იმდენად ძლიერად, რომ ჩვენი ბოტი ვერ გაუმკლავდება, ჩვენი ბოტი სხვათა შორის მუშაობს $-ევროს წყვილზე, მაშინ კომპანია თავად ანაზღაურებს იმ დეპოზიტებს, რომლებიც პარტნიორებმა გააკეთეს. ასევე აქ ამ ინვესტიციაში მინდა გამოხოს სამი ძირითადი მიმართულება. მთავარი მიმართულებები, რომლებიც არსებობს და რომელთაგან შეგიძლიათ აირჩიოთ. პირველი მიმართულება არის წარმატება, შემდეგ სიმდიდრე და კოპი ტრეიდინგი. ასე, უბრალოდ დავარქვი მათ. წარმატება არის პროდუქტი, რომლის დროსაც თუ თქვენ ინვესტირებთ $1,200, თქვენ დებთ $1,200 ეს. საშუალოდ გენერირებს დაახლოებით $50 თვეში. ამ $50 თვეში თქვენ უბრალოდ შედიხართ ჩვენს ყველა პროგრამაში, რაც გვაქვს და იქ გამოიმუშავებთ. ან ერთ პროგრამაში, ან მეორეში, ან მესამეში, მაგრამ იქ ყველაფერი დამოკიდებულია წარმატებაზე. როგორც გაგიმართლათ, იმდენიც გამოიმუშავებთ. შეგიძლიათ 500,000 გამოიმუშაოთ. არ გაგიმართლათ, ნაკლები გამოიმუშავებთ. საერთოდ არაფერი, მაგრამ შემდეგ თვეში. ახლა ამაზე დეტალურად არ შევჩერდები. ამას უკვე თქვენთვის მოგიყვება ადამიანი, რომელიც სრულ კონსულტაციას მოგცემთ. გმადლობთ.
მეორე სიმდიდრე ეს ძალიან საინტერესო სისტემაა. ანუ აქ თითოეული ადამიანი თუ თვეში $30 ინვესტირებთ, ანუ ყოველთვიურად მხოლოდ $30 დებთ თქვენ საინვესტიციო ანგარიშზე და 1. 3 წლის შემდეგ თქვენს ანგარიშზე უკვე იქნება $1,200. უფრო ზუსტად კი $1,272,492. აქ წლების მიხედვით დავწერე, რამდენი გექნებათ ანგარიშზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. 13 წლის შემდეგ უკვე გაქვთ $1,200. იმის გათვალისწინებით, რომ თქვენი საერთო შენატანი $480-ია. მე ვფიქრობ, ეს ძალიან მაგარი რამეა. იცით, ზოგიერთ ადამიანთან ასე ვსაუბრობდი და ზოგიერთმა მითხრა, რომ 13 წელი ძალიან დიდ ხანსაა, რომ გამდიდრდე. მე მათ ვუპასუხე ძალიან მარტივად. მე ვკითხე მათ, თქვენთვის რამდენია ეს? იქ პასუხები სხვადასხვანაირი იყო, ზოგს 40, ზოგს 50, ზოგს კი 50-ზე მეტი, 60-ზეც კი. ნე, ვუთხარი, რამდენი წლის ხარ? მან მითხრა, დაახლოებით 50 და ცოტა მეტი, მაგრამ ვთქვათ 50. მე ვუთხარი, რამდენი $1,000,000 გაქვს ანგარიშზე? აი, 50 წელი, ხომ? 50 წლის განმავლობაში რამდენი მილიონი გამოიმუშავე? მან თქვა, არც ერთი. მე ვუთხარი, კრედიტი გაქვს? კი. მე ვუთხარი, შეხედე 50 წლის განმავლობაში. ყველაფერი რაც მიაღწიე ეს მინუსია. შენ ნულსაც კი ვერ მიაღწიე. შენ მიაღწიე მინუსს. და ახლა მეუბნები, რომ 13 წელიწადში მილიონერობა ძალიან დიდ ხანს გრძელდება. როგორც გითხარით, ჩემი გონება არ მიმიყვანა. ეს აბსოლუტური სისულელეა. ანუ 13 წელიწადში მილიონერობა დიდ ხანს გრძელდება, ხოლო 60 წელიწადში გაკოტრება, მინუსში წასვლა, კრედიტების აღება, ეს ნორმალურია. ანუ ნიშნულოვანია გავიგოთ, რომ 13 წელიწადში და შენ ზუსტად მილიონერი ხარ. აბსოლუტურად ზუსტად მცირე ინვესტიციებით, რომელიც შეუძლია პრაქტიკულად ნებისმიერ ადამიანს, მხოლოდ $30 თვეში. უფრო მეტიც. აქ გეტყვით, რომ ინვესტიციებიდან, ანუ თუ მაგალითად აქტიურად მოიცვალთ ადამიანებს. ინვესტიციებში. ანუ თუ დაამატებთ აქტიურ პოზიციას, მაშინ ყველა იმ ადამიანიდან, ვინც მოიცვალთ ინვესტიციებში ან ვინც თქვენთვის. ხელოვნური ინტელექტი მოიცავს მათ ჩვენს კომპანიაში და ისინი შევლენ ინვესტიციებში. თქვენ კიდევ მიიღებთ 10% მათი შემოსავლებიდან, არა დეპოზიტიდან, არამედ შემოსავლებიდან, ანუ რამდენიც არ უნდა გამოიმუშავონ, 10%. ისინი ასევე თქვენთან მოვა და ამისთვის მე არ მჭირდება ინვესტიციებში მონაწილეობა. სრულისამებრ შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ, ან არა, თქვენი პროცენტები მაინც თქვენთან მოვა. ახლა ცოტათი სწრაფად ზედაპირულად ვისაუბრებ, რომ ძალიან ბევრი დრო არ დავკარგავ სხვა პროდუქტებზე, რითაც კომპანია დაკავებულია. ანუ ჩვენ ვართ პირველი ედმონ პლატფორმა მსოფლიოში. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პროდუქტი, როგორც ხედავთ სლაიდზე, მაგრამ მე მხოლოდ 2 პროდუქტზე შევჩერდები. დანარჩენ ინფორმაციას კონსულტაციის დროს მიიღებთ. მე შევჩერდები marketplace-ზე და სათამაშო ინდუსტრიაზე, აი ამ 2 მომენტზე. ჩვენი კომპანია ავითარებს პირველ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას ინტერნეტში. ანუ თუ ცოტათი გავამარტივებთ ამ მოდელს, ეს არის marketplace, ახალი თაობის, ანუ marketplace, რომელიც ჯერ არ ყოფილა და არ არის მსოფლიოში. მას ექნება ძალიან ბევრი უპირატესობა. ამაზე ახლა არ ვისაუბრებ, რომ ძალიან არ გავწელო. მაგრამ ის აბსოლუტურად განსხვავებული იქნება ყველა სხვა marketplace-ისგან. და მთავარი ერთ-ერთი მთავარი განსხვავება იქნება ის, რომ მასზე იქნება ყველაზე დაბალი ფასები მსოფლიოში ყველა პროდუქტზე. ამაზე ვისაუბრებ, როგორ მიიღწევა ეს უკვე კონსულტაციაში მოგაწვდიან. და თუ რამეა, ვიტყვი, რომ ეს პროფესია საშუალებას გაძლევთ, გამოიმუშაოთ უბრალოდ ზღაპრული თანხები. უბრალოდ კოსმოსური თანხები ჩვენ და ჩვენს marketplace-ში და ეს კოსმოსური თანხები გამოიმუშავებენ ადამიანები. ესეც ერთ-ერთი მთავარი საკვანძო განსხვავებაა და დაბალი ფასები პროდუქტებზე. და პლუს ჩვეულებრივი ადამიანები გამოიმუშავებენ ძალიან დიდ თანხებს. აი მაგალითად ავიღოთ ჯეფ ბეზოსი. ის წუთში გამოიმუშავებს $150,000. წარმოიდგინეთ, წუთში არ შევწდი. ზუსტად წუთში. აი თუ ავიღებთ ჩვეულებრივ ადამიანს, მაგალითად ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ ადამიანს, რომელიც მუშაობს სამსახურში და მას ვთქვათ $6,000. თვეში ხელფასი. აი ის წუთში 2 ცენტს გამოიმუშავებს, ხოლო ბიზნესი $150,000.
მაგრამ კიდევ ერთ საინტერესო რამეს გეტყვით. ბიზნესი არ ფლობს მთელ ამაზანს. მან მხოლოდ 10 აქციები დაიტოვა. ანუ ეს 10 აქციები მას წუთში $150,000 აძლევს. ასე რომ ასეთი ზღაპრული შემოსავლები აქვთ მარკეტპლეისებს. და ჩვენ ამ ყველა შემოსავალს ადამიანებზე გადავიტანთ. ასევე ჩვენ ვამზადებთ ვიდეო თამაშს, რომლის გამოშვებაც მალე მოხდება, სადაც ჩართულია ყველა ჩვენი პროგრამა. თვითონ თამაში ძალიან საინტერესოა იქ, სხვადასხვა სტილები და მიმართულებებია, ანუ თითოეული ადამიანი იყო ის იმ მიმართულებას, რომელიც მას მოსწონს. ის შეძლებს ამ თამაში თამაშს და ასევე გამოიმუშავებს. ანუ ეს არის ამ თამაშის მთელი კლასი, რომ თამაშობს სიამოვნებას იღებ და თან შეგიძლია გამოიმუშავო. უბრალოდ სუპერ. ახლა თავარი გზავნილი ამ ყველაფრის. ის რომ თქვენ ახლა ბოლომდე უყურეთ, უკვე ნიშნავს, რომ მზად ხართ იმ გზაზე დადგომისთვის, რომელიც მიდიყვანთ სიმდიდრისკენ. მაგრამ ამ გზაზე თქვენთვის მთავარია უბრალოდ ბოლომდე მისვლა. არ მიატოვოთ ეს საქმე. თუ არ მიატოვებთ, გარწმუნებთ, რომ ძალიან მდიდარი ადამიანი გახდებით. ყველაფერი, რაზეც ოცნებობდით, აქ შეგიძლიათ განახორციელოთ. იცით, მე გეტყვით ასეთ მომენტს. რატომღაც ადამიანებს არ ვიცი რატომ, მაგრამ მათ თავში ჩამოყალიბებულია რაღაც უცნაური სისტემა, რომ მაგალითად იმისთვის, რომ სამსახურში მოეწყონ და პრაქტიკულად სასაცილო ხელფასი მიიღონ, ადამიანები მზად არიან 10-15 წელი დახარჯონ სწავლაზე, სკოლა, უნივერსიტეტი, მაგისტრატურა და ასე შემდეგ, ასობით $1,000 ჩადონ იმისთვის, რომ მიიღონ რაღაც კაპიკები. რაღაც სასაცილო ხელფასი, სადღაც 1000 და ისინი მოეწყებიან კიდევ სამსახურში, ხოლო შემდეგ საერთოდ სასაცილო პენსია. ხოლო ინტერნეტში, რატომღაც ადამიანები სურთ წამებში გამოიმუშავონ. ასე არ ხდება, მეგობრებო, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში საჭიროა რაღაც გააკეთო. და ჩვენ აქ გვაქვს ყველაზე მარტივი გზა ფინანსური და მოუკიდებლობისკენ. უფრო მარტივი. უბრალოდ არ არსებობს. ან გადაიხდი $30 და სისტემა თვითონ აგიგებს ყველაფერს. ან შედიხარ ინვესტიციებში და 13 წლის შემდეგ შენ მილიონერი ხარ. სასაცილო ინვესტიციებით $30 თვეში. ასე რომ ნებისმიერ შემთხვევაში გადაწყვეტილება თქვენზეა, ეს თქვენი ცხოვრებაა და პასუხისმგებლობა თქვენს ცხოვრებაზე მხოლოდ თქვენზეა. და არავინ არასდროს ცხოვრებაში გაგამდიდრებთ, თუ თქვენ თვითონ არ გააკეთეთ ამას, არავინ არ დაგიჯერებთ. ამ მხრივ საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს, არავინ არასდროს და ყველას პრინციპში სულ ერთია თქვენზე. თუ ასე გულწრფელად ვითვლით, ახლა ვილაპარაკებთ, ამიტომ მილიონერებად გახდომა თქვენი საქმეა, არავინ არ გაგხდით, მხოლოდ თქვენ. თვითონ და აქ ჩვენ გვაქვს ეს გზა და ის ყველაზე მოკლეა, ყველაზე მარტივი და ყველაზე სანდო. ასეთი არსებობს ინტერნეტში. ამიტომ მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს თქვენთვის საინტერესოა, თუ გსურთ თქვენი ცხოვრების გაუმჯობესება, თუ გსურთ დიდი შედეგების მიღწევა. და შემდეგ არ შეგწყვეტ თქვენი მეგობრების ნაცნობების წინაშე, რომ აი ამაში ჩაებით საოცარ პირამიდაში, მაშინ თქვენ ჩვენთან უნდა მოხვიდეთ. თუ ეს თქვენთვის საინტერესოა და აწკაპონეთ ქვემოთ ბმულზე კონსულტაციის მისაღებად და იქ უკვე ყველაფერს დეტალურად აგიხსნიან, უპასუხებენ ნებისმიერ კითხვას, რაც გსურთ, მოგაწვდიან ყველა ციფრს, ყველაფერს, რაც საჭიროა. თქვენი გადაწყვეტილების მიუხედავად, რაც არ უნდა მიიღოთ, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და ჩემი რჩევა თქვენთვის იმოქმედეთ. თუ არ იმოქმედებთ, თქვენს ცხოვრებაში არაფერი შეიცვლება. ეცადეთ ყოველთვის იმოქმედოთ. გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და აწკაპონეთ ქვემოთ ბმულზე, მიიღეთ კონსულტაცია და იმოძრავეთ თქვენი მიზნისკენ. ყველა მე ყოველთვის შენს გვერდით, ყოველთვის შენთან.